ქალბატონი ანა არის ჩვენი სტუმარი დღეს საზღვრობა დაფიქსი და არ ვიცი ახლა აღარ მინდა დეტალებზე საუბარი, მაგრამ აი ამ საარჩევნო CSKO-ს დირექტორატის კანდიდატად ესეთი უსახური პირები და თან მემაპატია და არც ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია ნდობას არ უცხადებს ამ ხაზს. კოშმარია ესა და ფაქტიურად გაყალბება ხდება იმ შარლ მიშელის მოწოდებისა, რომ გრანდიოზული რეფორმების ფონზე უნდა შეიცვალოს ყველაფერი და არ ვიცი, შეიძლება ეს მართა მთავარი თემაც ყოფილიყო, მაგრამ დღეს იმდენად უცნაური ამბებია და საერთოდ მთელი ეს კვირა კოშმარების შემყურებად შენი როგორც რეალოს თვალსაჩინო წარმომადგენლის შეფასება მაინტერესებს და აი გულწრფელად გეუბნები აშკარად ჩადას ხაჩოის გუბაზიმ დააფიქსირა გუშინაც და გუშინ წინ ჩემთან რუსული კვალია ეს აი ესეთი სალავიოვის გადაცემას უყურებდი ახთოვანე აიო ქართველებიო ზურგს აქცევენო ევროკავშირსაო და ევროსაბჭოსო და აი ნახეთო და ის ვიღაც გოგოები ცეკვავე და ჩოხა ხალხში გამოწყობილი რაღაცა ხორო მღერო და ნუ სირცხვილი იყო ხალხო სირცხვილი ნუ რუსების გულის გასახარად მაინც მოაკეთებდა ეგეთ სისულელებს და შენი აზრი და შენი პოლიტიკური შეფასებას გთხოვ ანა და იურიდიულის ეს ხო იყო ბარბაროსობა რა მართა ბარბაროსობა იყო როგორ ვიფიქრებდი რომ მოსაბარტე იხმარდა ამ სიტყვას მადლობა რომ გესტუმრე. პირიქით მადლობა მოწვევისთვის და მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მართლა ძალიან მძიმე კვირა იყო. სულ გონია ხოლმე რომაღამ უნდა გაგვაოცოს, მაგრამ არ მთავრდება ის რაც არა მხოლოდ გვაოცებს, არამედ სახტად გვტოვებს. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი უმსგავსობა გვინახავს. ამ ხელისუფლებამ რა გააკეთა? ხალხი დააჯახა ერთმანეთს. კი, ეს არის ქართული ოცნების ხელწერა, რომლის მთავარი მიზანი არის საზოგადოების დაპირისპირება და დაგსაქსვა. მე გამახსენდა რა ბოდიში, დიდი ბოდიში. აი, მაშინაც იცი ზვიად გამსახურდიას ჩამოგდება. ესეც ხო რუსების დაგეგმილიყო მერე და მერე გავიგეთ ჩვენ ყველაფერი. მე სხვათა შორის ამ დღეებში ბევრ ადამიანს ვესაუბრე, ვინც ხმე ბავშვი ვიყავი, მაშინ თქვენ ცხადია კარგად გახსოვთ 90-იანი წლების და არაერთმა მათგანმა აღნიშნა, რომ დაინახეს სიმაღლიდან რუსთაველი, ორ ჯგუფი პოლიციელებით გაყოფილი და ასე შემდეგ. თქვენს რო ქონდათ აი ეს ზუსტად ეს მეხსიერება წამოვიდა წინ. თითქოს 90-იანი წლების სურათი იყო და მე მგონია რომ დღეს ყველა პასუხისმგებლიანი ადამიანის განურჩევლად იმისა სად დგას პროფესიულად თუ სასულიერო პირია თუ საერო ვალდებულება არის ის რომ ეს საფრთხე დავინახოთ ვაღიაროთ და ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის რომ ეს დაპირისპირების დაგეგმილი სცენარი არ გამოვიდეს. აი ანა ბოდიში რა, მე ხა მერიდება ხოლმე ისედაც მე ჩხუბება პროდიუსერი შენს კომენტარებს ნოაკეთებო, მაგრამ 26 მაისს არ გამოჩნდა ეს აი ესენი მარშრუტკებით მობილიზებული ხალხი, ებნელები იყვნენ მაშინაც ჟურნალისტებს აგინებდნენ. მე სულ ვიძახდი აქ და აი წინა კვირამდე მოყოლებული რომ სამოქალაქო დაპირისპირებისგან მიყავს ხელისუფლება სიტუაცია მეთქი და ღარიბაშვილის გამოსვლა ეს არის ხო წათეზება არის ღარიბაშვილის და არ დაგვავიწყდეს ასევე მაინც ცოტა ჩრდილში მოექცა ღარიბაშვილთან შედარებით დაახლოებით 2 კვირით ადრე ირაკლი კობახიძის განცხადება რომელმაც შეამზადა საფუძველი ღარიბაშვილისთვის და ფაქტიურად კობახიძემ დააგვირგვინა იმიტომ რომ იმ დღეს მართველი პარტიის განცხადება გაკეთა უკვე დღის ბოლოს, როცა თავგადახილი იყო ამდენი ჟურნალისტი და რა თქვა, მსხვერპლებს დააბრალა ფაქტიურად, გადაიტანა, ანუ ჩვენ ვაფრთხილებდით, თითქოს სახელმწიფოს როლი არის ის, რომ გაგაფრთხილოთ, რომ აი იცით რა, გამოცხადებული სიკვდილის გო თქვენ მოვკლავენ და მე გაგაფრთხილეთ და ვალი მოვიხადეთ. მაგრამ აქ მთავარი პრობლემა რომ დაუბრუნდით ისევ არის ის, რომ ეს სცენარი არ არის დაწერილი საქართველოში, ეს სცენარი არის დაწერილი რუსეთში. და იმდენად ღია და თავხედური ნაბიჯებია უკვე რომ ღიად ამის გაკეთებასაც აი ჩვენ ხშირად ვამბობთ რომ რუსული რბილი ძალა და აღარ არის რბილი ეს ძალა გამოაჩინა უკვე ბრჭყალები ამ ძალამ მათ შორის ახლა სიმბოლური დატვირთვა ქონდა ცხადია ევროკავშირის დროშის ორჯერ ჩამოფხრეწვას მე რა მგონია იცით სხვათა შორის ვიტყვი თუ მომცემთ ამის შესაძლებლობას მე მგონია რომ მედია სივრცეს ახლა აქვს ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული ამოცანა. ცხადია პოლიტიკოსებსაც, მაგრამ თქვენი მეშვეობით გარდა უშუალო კომუნიკაციისა, ჩვენ ვესაუბრებით მოქალაქეებს, ხომ? ჩვენ გვჭირდება ძალიან კონკრეტულად ახსნა, ძალიან პრაგმატულად ახსნა მოქალაქეებისა, რაც გვაძლევს ჩვენ ყოველდღიურობაში ის, რომ ევროკავშირია ჩვენი მოკავშირე.
მე როდესაც მეკითხებიან გეოპოლიტიკურ არჩევანზე, მარტივად ვეუბნები, რომ საქართველოს მოქალაქეებს, ისევე როგორც ყველა ნორმალურად მოაზროვნე ადამიანს სხვადასხვა ქვეყნებშიც, ყოფით დონეზე, საყოფაცხოვრებო დონეზე არჩევანი ევროპისკენ გაკეთებული აქვს. ჩვენ როცა აფთიაქში შევდივართ, გვჭირდება წამალი. რომელ წამალს ვუცხადებთ მეტნდობას, გერმანიაში წარმოებულს თუ რუსეთში? თუ გვაქვს შესაძლებლობა ცოტათი ძვირი ღირს ხოლმე, ზოგჯერ ცოტათი არა, ძალიან ძვირი ღირს, მაგრამ თუ გვაქვს შესაძლებლობა ყოველთვის მივდივართ ევროპაში წარმოებული წამლისგან. ვაქცინაც რომელი უფრო მანქანებს საიდან ვყიდოთ? ვოლგა გვირჩევნია თუ მერსედესი? ეს ტექნიკას სათქმიდულობ ცივილიზებულ ქვეყნებში აწყობილს და დაპროგრამებულს თუ რუსულს. ყოფით დონეზე ჩვენ ძალიან სწორ არჩევანს ვაკეთებთ, იმიტომ რომ ინტუიტიურად თუ ქვეცნობიერად თუ ინფორმატიულად ჩვენ ვიცით, რომ იგივე მაგალითად ეს ეხება სხვათა შორის ყველას საქართველოშიც და მის ფარგლებს გარეთაც. როდესაც მკურნალობა გვჭირდება, სად მივდივართ სამკურნალოდ? არა, აი მითხარით, ვინ დადის სამკურნალოდ მაგალითად როსტოვში. დადის ვინ მე? ხო, ყველანი ვცდილობთ ღმერთმა ყველა ჯანმრთელად ამყოფოს, მაგრამ როცა მით უმეტეს ისეთი ოპერაციები გასაკეთებენ, გერმანია, აი თუ არ გაქვს მაგის საშუალება, მე მიდიხარ აგერ თურქეთში, თქვა. ხო, თუ კიდევ უფრო უკეთესია ისრაელში. ანუ დემოკრატიულ ქვეყნებში მივდივართ, როცა ჯანდაცვა გვინდა. მაშინ რატო გვინდა არადემოკრატიულ რუსეთში მანდამაინც დაბრუნება და მასთან ჩახუტება ისე? და აი ამაზე უნდა ვიფიქროთ ჩვენ, კიდევ ძალიან ათვლადია ის სიკეთე, რომელსაც საქართველო იღებს წლების განმავლობაში ევროკავშირიდან. ეს არის მილიონობით ევრო, რომელიც პირდაპირ შემოდის ჩვენს ბიუჯეტი ვერ შეივსება ჩვენ ევროკავშირის დახმარებები არ გქონდეს. ეხლა აგერ 3 მილიარდ 200 მილიონი ევრო შემოდის აგერ სექტემბერში. აი საჯარო მოხელები და პოლიციელები, მათ შორის და პედაგოგები ხელფასებს რო იღებენ, საიდან იღებენ ამ ხელფასებს? რა კარგია რომ ცხადია, ჩვენ უნდა გადავდგათ ნაბიჯები, რომ არ გვჭირდებოდეს ნებისმიერი მეგობარი ქვეყნის თუ კავშირის დახმარება, მაგრამ სანამ ამ ნაბიჯებს ვდგამთ, ვინ დგას ჩვენს გვერდით, რუსეთი თუ ევროკავშირი? იცი რა არის ეს მაპატია რადგან ეს მართა კარგია ამ მიმართულებით მართა არ გვიფიქრია ბევრსა, მაგრამ არა პერიოდულად, მაგრამ მაინც ჩვენ ვაფიქსირებთ, აი მინდა ხალხო გითხრათ რა. დასავლეთ მათგან მთელი ჩვენი მიწა გეოლოგიურად კი არა. აი, რამდენად ვარგისიანია დეტალურად შესწავლა. ძალიან ჭკვიანურია სხვათა შორის. ფანტასტიკურად შესწავლილი არის რომელი რაიონში, რომელი მიწა არის ვარგისი, რომელს უნდა სასუქი, რომელს უნდა მორწყვა და ამას ეს ისეთი ტიტანური შრომა არავინ არ გააკეთებდა დასავლეთის გარდა. იმდენ რაღაცებში მოგვეხმარნენ. იმდენ რაღაცებში ახლა ბევრს არც ეხსომება, მაგრამ მე ძალიან კარგად მახსოვს როდესაც 92 წლის თებერვალი იყო თუ მარტი იყო, ჰერბალაიფი გამოჩნდა, ჰერბალაიფი კი არა, მეცადე დამავისდა ბავშვთა კვება ამერიკის მთავრობამ აჩუქა საქართველოში დაბადებულ ყველა ბავშვს და ყოველკვირეულად ვიზებდით. არავინ არ დაგვეხმარა, მაშინ ამერიკის მთავრობამ 73,000 ტონა ხორბალი გამოგვიგზავნა. ისე კარგად მახსოვს დაფიქრდით რა ხალხო, რას გვიგზავნეთ და რუსები თქვია წამალი გამოგვიგზავნა, რომ ერთმანეთი დაგვეხმარა. ხო, ამავე დროს ეხლა მე ბევრჯერ ვთქვი, მაგრამ გავიმეორებ ამ დღეების განმავლობაში, იმიტომ რომ ამაზე უნდა ვიფიქროთ, ეს არ არის შემთხვევითი, ხო, როდესაც საუბარი არის მაგალითად ქრისტიანობაზე, ჩვენს კულტურულ იდენტობაზე, ისტორიულ მეხსიერებაზე, ქართველობაზე. ეს უკვე შემდგარი ფაქტია და შეფასებული ისტორიულადაც, ამაზე ბევრი მაქვს ნამუშევარი, რომ თავის დროზე, როდესაც საქართველოს ქრისტიანული რელიგია აირჩია სახელმწიფო რელიგიად მე-4 საუკუნის დასაწყისში, ეს იყო არა მხოლოდ ღირებულებითი არჩევანი, არამედ გეოპოლიტიკური არჩევანი, რომელიც ჩვენ მეფემ გააკეთა და ძალიან სწორად გააკეთა. შესაბამისად, მთელი ამ საუკუნეების განმავლობაში იგივე ევროპული ღირებულებები, იგივე განათლება, კულტურის კერები, ეს რა იყო ეს და რატო არის ასეთი მნიშვნელოვანი ის იყალთოს და გელათის აკადემიები? იმიტომ რომ თარგმნელობითი და მწიგნობრობითი სამუშაო მიმდინარეობდა და ეკლესიის სარკმლიდან შემოდიოდა მაშინ ხო არ იყო ასე სკოლები და შემდეგ. ანუ ამას აქვს უდიდესი მნიშვნელობა და ეს არის ისტორიული ფორმულა, რომელიც ჩვენმა წინაპრებმა შემოგვინახეს. ის ხალხი ფიზიკურად ეწირებოდა ამას, რატომ? იმიტომ რომ ყველაფერი გაერთიანდა ამ ქრისტიანობაში, ჩვენი ადგილი მსოფლიოში, სად უნდა ვყოფილიყავით, ვისთან უნდა ვყოფილიყავით და მე სხვათა შორის ესეც საინტერესო გასაანალიზებელია.
სწორედ ეს შემოგვიბრუნა ორლესული מחვილივით რუსეთმა, როდესაც თქვა რომ მე ერთმორწმუნე ვარ და ამიტომ ჩემთან უკეთესად იქნები და დღემდე ამით გვეთამაშება. დღემდე ამით გვეთამაშება და ეს არის ძალიან ვერაგი თამაში და ხა იმ დღეებში რასაც ჩვენ ხედავდით, მათ შორის 6-შიც ხო, მე იქ ვიდექი, მე რომ ინგასთან წავედი ეთერში. ქვებს გვესროდნენ ადამიანები, ქვებს ამას აკეთებდნენ ღმერთის სახელით. ხო, ვაი, ეხლა ხო ფაქტია აღმოსავლურ სამყაროში, მუსლიმურ სამყაროში, სადაც არის სერიოზული პრობლემა ხო, ტერორიზმის, მაგრამ არ არის მარტო მუსლიმურ სამყაროსთვის დამახასიათებელი, რომ იქაც ტერორისტები ტერორისტულ აქტს ჩადებენ ღმერთის სახელით. კი, ისლამის სახელით. ამიტომ აქ ჩვენ ძალიან დიდი გონიერება გვმართებს, რომ აი იმ ისტორიულ როლს არ ავცდეთ, რომელიც ჩვენმა წინაპარმა განგვისაზღვრა და ამ ქრისტიანობით თამაშის უფლება არ მივცეთ ამ რუსეთს. იმიტომ რომ ერთხელ ამით უკვე გვეთამაშა და ძალიან მწარედ მოგვიგო. ხარა ის ანიკო ის კალაშნიკოვია ის არის კალმიკი ტიპი არის საზღარი ბიჭია სხვა შორის რუსულ პარლამენტში და სალავიოთან ამ ტიპმა რა თქვა იცი და თებერვალში მე მოვყევი აქ ეთერში რატომ გონიათო ქართველებს რომ ჩვენ აფხაზებს და ოსეს დაუბრუნებთ აი ესე ცინიკოსები არიან მათ თვითონ რა თქმა უნდა არაფერს არ დაგვიბრუნებენ მაგრამ ცუდ რა არის და გახარ და იმისი დროშის ქვეშ ებძვით ქართველ რა იყო ეს აი ხუჩი იყო ქართველის თან დატაკება. ჩვენ მერე და მერე გავიგეთ რომ ზვიადი შემოგდება მოსკოვში იყო დაგეგმილი ტურნე. მერე და მერე მივხვდი. იგივე აფხაზეთის ომიც ხო და სამეჩაბლოს კონფლიქტიც ხო ისე გაღვივდა. ანუ ემოციებზე თამაშია და მე მგონია რომ ჩვენ უნდა გავიზარდოთ უკვე გვაქვს საკმარისი გამოცდილება საიმისოდ რომ ესე იგი ცივი გონებით შევაფასოთ. ნუ ამავე დროს რა თქმა უნდა ხელისუფლება ძალიან ცუდად თამაშობს იგივე რელიგიური გრძნობებით და ახლა მთელი მისი მიზანი არის ის რომ აჩვენოს რომ თვითონ არის რელიგიის მცველი და ოპოზიცია გარყვნილი დასავლეთის წარმომადგენელი და არ იყიდება ეს იაფასიანი პოპულიზმი ვერ იმუშავებს იმიტომ რატო იცით მე მარტივად დადგები და ეტყვი რომელი ხელისუფლება ლაპარაკობს ქართული კულტურის და ქრისტიანობის დაცვაზე რომელმაც საყდრისი ააფეთქა რომელმაც გელათი ვერ გაარემონტა რა გახდა ამდენი ხანი რომ ვერ აკეთებდა წესიერად და სხვათა შორის ბატონ დავით 1 წლის წინ ეს ძალიან მწარედ მაქვს ეს ჩარჩენილი 1 წლის წინ მე მაშინ გელათში ვიყავ რამდენჯერმე ავედი კამპანიის დროს ყოველჯერზე მე შეუიარაღებელი თვალით არამეცნიერი ვამჩნევდი ცვლილებებს და ჯერ კიდე 1 წლის წინ დააყენა ლელომ ხოვნა თქვენ დაიწყეთ პირველი მამაზის ჩამოიყვანეთ უცხოელი ექსპერტები კი მახსოვს ჩამოიყვანეთ ეს ხალხი და ვუშველოთ გელაც და დღეს ეს ხალხი მოგიბრუნდება და გეტყვის რომ შენგან იცავს ეროვნულ იდენტობას ნუ სასაცილოა ეს სატირალი რო არ იყოს ой არ ვიცი ეს ანა მართა მაინტერესებს ერთ შეკითხვას დაგისვამ და ეგ ოსფელი ვარ რა ახლა დღეს სხვა შორის ადამ კიზინგერმას თქვა, ვალერი გელბახიანმას თქვა, აგერ ხუხაშვილმას თქვა, ეს რო არის დიანა ტრაპაიძე ის ფაქტიურად მომწიფდა აზრი, რომ სხვა შორის იმასაც მე მგონი თქვენგან იყო, ამან მახსოვს ვისთან იკითხე რას აპირებდნენ. საგამოძიებო კომისია სასწრაფოდ არის შესაქმნელი პარლამენტში 50 კაცი ხელმოწერაო დაჟინებით გთხოვთ საერთოდ მე ვფიქრობ რომ ბევრი კომისია უნდა შეიქმნას პარლამენტში კი მესმის მაგრამ აი პირველ რიგში ეს 5 ივლისი არ არის რა ეს მე დამიჯერეთ ხალხო წლები გავა და 5 ივლისი ყველას დამახსოვდება პროფესია უპრეცედენტო დევნა მედიაზე კი ნამდვილად იმ დღეს დასდებდნენ აი მართაგევნებით რა ვიკინგები კიდე ზომიერები იყვნენ ბარბაროსულად აი ბარბაროსულად და მანდალურად ჟურნალისტებზე იყო ნადირობა და ეს დამემახსოვრება და კეთილი ვინებოთ ხალხო პარლამენტში აი მიახციეთ იმას რომ კომისია შეიქმნას და ყველა გამოიკითხოს აი დაპატიმრებულების ვინ აფინანსებდა ახლა გავიგე რომ 200 ლარა დაფინანსებდნენ თვითონ დამცემას 200 ლარს აზრები ყოველ შემთხვევაში სიმართლე უნდა გაირკვეს ეს არის მათ შორის ეროვნული უსაფრთხოების თემა მიახციეთ რა ამასა რა პარლამენტში ხარ და ამავე დროს ბატონ დავით თქვენ მიახსოვდით ახლა ყურადღებას ჩემზე გაცილებით გამოცდილი ხართ ამ სფეროში მე როგორც მოვიკითხე ანუ ცხადი ახლა ადამიანურ ზიანს არაფერი შეედრება მაგრამ ტექნიკა რომელიც დაუზიანეს მედია საშუალებებს ისე ერთი ძალიან დიდი ფინანსური დანაკარგია და მე ისეა დაზიანებული რომ აღდგენას არ ეკონდებარება რაც ფაქტიურად ნიშნავს იმას რომ ეს იყო ზუსტადაც მიზანმიმართული შეტევა რომ მედია საშუალებებს განსაკუთრებით ტელევიზიებს
ვეღარ ეფუნქციონირად ისე ეფექტურად, იმიტომ რომ ჩვენ ხო ყველას კარგად გვესმის, ვინც ცოტა მაინც ახლა მე რა შეხებაც მაქვს მედიასთან, რომ პირდაპირ კავშირშია აპარატურა ხარისხთან და შესაძლებლობასთან გააშუქო ყველაფერი რაც ქვეყანაში. მთავრობამ რა უნდა გადმოგვიგდოს ისინი არიან. ეხლა მანდ არის ორი თემა, რომელზეც მინდა რომ ყურადღება გავაკეთო. კი ბატონო, დრო მაქვს ცოტა რა. კი, ესე იგი ვისია პასუხისმგებლობა? ჩემი აზრით პასუხისმგებლობა არის ყველა იმ პირის, ვისაც, როდესაც ხედავდა საათების განმავლობაში დევნას, ევალებოდა პოლიტიკურადაც, ადამიანურადაც და სამართლებრივადაც, რომ შეეჩერებინა და არ გააკეთა. პირველ რიგში რა თქმა უნდა, ministri, რომელსაც ესიარად უნდა გაეცა ბრძანება და შესაბამისი ძალა საპოლიციო პროპორციული და კანონიერი გამოეყენებინა, რომ აღიკვეთა ჟურნალისტების თავდასხმებით და დაიცვა. დაიჭირეს იმ ფულში ძალიან სასულიერო პირებსაც, იმიტომ რომ მათი სახელით ხდებოდა რაც ხდებოდა ქუჩებში და მათაც ჰქონდათ ვალდებულება, რომ სასწრაფო პოსტფაქტუმ კი არა, რომ წუხვართ იმაზე რაც მოხდა და გამოვკითხავთ ამ ხალხს. ყველას, ვისაც ჰქონდა იმ დროს შესაძლებლობა, რომ შეეჩერებინა, უნდა შეეჩერებინა, მათ შორის იქ ბევრი ადამიანი თვითონ ადგილზე იყო. არის თვითონ მაგალითად რატიწვერავამაც რამდენიმე მოყვა, რომ საბოლოოდ სწორედ სასულიერო პირებმა გამოარიდეს ისინი, მაგრამ მანამდე რაც ხდებოდა, მათ ცხადია, რომ უნდა შეეჩერებინათ და მეტად ეფექტურად ემოქმედათ. დღეს ჩემი აზრით მთავარი ამოცანა არის ის, რომ დადგეს ყველას პასუხისმგებლობის საკითხი სამართლიანად და კანონიერად. მარტო ეს შეძლებს ამ საკითხს არ მისცეს ზედმეტი არაჯანსაღი პოლიტიზირება და დავრჩეთ კანონის ჩარჩოში. კანონს ეხო ყველა თანასწორია. ისინგერი ახლა განათლებული დაცია და ამ ხელა სტაჟია კაც. მანას თქვა, ნუ გამოძიება ჩასატარებელი. ჩავატაროთ გამოძიება და კეისისა და ყველს ხუდისაო. თავაკეთოთ. კიდევ ერთ საკითხს მინდა რომ რას ხედავ მე ძალიან მოკლედ შევეცდები. ესე იგი მეორე მხრივ რა ხდება ხო? აი ეს ამოვარდნა, ეს ძალიან მძიმე მოვლენები რას აკეთებს, რომ ქვეყანას უნდა კონდეს თავისი დღის წესრიგი, ოპოზიციასაც, მედიასაც, პოლიტიკურ ძალებსაც, სამოქალაქო საზოგადოებასაც და მთლიანად აყირავებს მაგიდას მსგავსი მოვლენები. მაგალითად, დღეს თავარი თემა ისევ არის, მაგრამ ისევ მინელდა ყურადღება ამის მიმართ, ვაქცინაცია, რომელიც არის ფაქტიურად ჩავარდნილი. მაგალითად, ერთ-ერთი ძალიან დაზარალებული ჯგუფი, ტურიზმს რა დაემართა და ამ ფაქტის მერეც რა დაემართა, ხო ვიცით, ეს ხო კონკრეტული მატერიალური ზიანია ათობით ოჯახისთვის. ერთ-ერთი ძალიან მოწყვლადი ჯგუფი არის მაგალითად სტუდენტები, რომლებიც ყოველწლიურად მიდიოდნენ სხვადასხვა ქვეყნებში, ძირითადად გერმანიაში და მთელი წლის ფულს აკეთებდნენ გერმანიაში პატიოსანი საზაფხულო შრომით. ეს ბავშვები ვეღარ მიდიან გერმანიაში, იმიტომ რომ არ არიან ვაქცინირებულები. ვინ აგებს ამაზე პასუხს? მთავრობა აგებს, ან ხო, რომელიც არ მოქმედებს ეფექტურად. ამიტომ ჩემი ღრმა შეფასებით ამ დღეების მოვლენებმა დაგვანახა, რომ ქართული ოცნება მარტო უნარო და უხეირო კი არ არის. ის არის საფრთხის მატარებელი ამ ქვეყნის მშვიდობიანი განვითარების. ანუ მაგათია გადავაცილეთ ყველაფერს დაგვიჭერთ გავუშვათ არჩევნებით. კი ბატონო, მთავრობა ვერ დაგვიჭერს, მაგრამ პატივიცეთ სარეკლამო ბაზას. მივიდეთ ესენი კაცო სისხლის ყრაზე არიან ორიენტირებულები. მადლობა. ლელო, ანა ნაცვიშვილი, მე პირადად გემშვიდობებით ხალხო ორშაბათამდე და ღმერთ მაგრას ორშაბათამდე მეტი ესეთი ცემატყება და სისხლის ყრა ქართველებისა აღარ მოხდეს. დაგველოდეთ სხვა ჩვენ საცნახვაზე ნინო ჯანგირაშვილთან შეჯამება იქნება ამ დაწყევლილი კვირისა. მადლობა, კარგად ზანდებოდეთ.